რა გინდათ? უცრერიანი ჩაგიდე, აი, არ გინდა ესა? კი, კი, გამატარეთ, მომწეს. კია. თავისფულია და მე რამაც საკითხობდათ და პურსაც ხომ ვერ გამომიყოლე? გამოგიყოლებთ, ბატონო გამოგიყოლებთ. ორი პური წამომიღეთ. თუ გინდა ორი ლარის პური წამომიღეთ. რომელი პური, საიდან წამოგიღეთ? აი, ბაფი აქ წარუა მადანა. აა, აქედან კი ბატონო. სამი ქალბატონის ხუთი ქალბატონი შეკვეთა მიიღებს, ესე იგი წამლები, პური, კიდე წამლები და კიდე სურსათი, ხო? წავედით ახლა მიუტანოთ. კი ბატონო, გამობძანდით, მოგიტანეთ თქვენი წამლები და პური. მოკლედ, წამალი 3:40 ღირდა და ამ ფურნეში პური გექნება 1 საათშიო და სხვა ფურნეში გიყიდეთ 2 პური. ხო, და ლარი და 60 იყო პური და 350 წავალ ფული ყველაფერი შეგინით და თუ რამე დაგჭირდებათ გამირეკეთ. გაიხარეთ თქვენც ასევე. თავს მოუფთხილდით, სახში იყავით. გაიხარეთ. გაიხარეთ. წავედით შემოგვიდეთ და ახლა სხვასთან მივიდეთ. ეს თქვენი წამლები? ხო, მადლობთ. და რა ქვია? ერთი წამალი არ იყო და რომელიც იყო ის მოგიტანეთ, ანუ და მოვა ერთ ორდღეში. მოკლედ, თუ რამ დაგჭირდებათ, დამირეკეთ. უღმესი მადლობა და მოვედი, მოგიტანეთ. ინებეთ. მადლობა დიდი. არა, ეს პატარა არ იყო და დიდი წამოგიდეთ. კარგი.